გამარჯობა ბავშვო, ქვეყანა არხზე აკო და პრინცესები. დღეს ქუთაისობასთან დაკავშირებით გვაქვს ღონისძიება. Kutaisi, რომელიც არის სავარდო და სამაისო ქალაქი, სადაც არგონავტების მითიური ლეგენდა დაიბადა. Kutaisi, სადაც უამრავი საინტერესო ამბები ხდებოდა, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი საკათო ქალაქი იყო ერთ დროს. Ხოლო რა თქმა უნდა, მუზების სამკვიდრებელი და აქვეა ბაგრატი და გელათი, მოწამეთა და გეგუთი და აგრეთვე მშვენიერ მოგზაურთა შთაბეჭდილებანი. Და მე მინდა რომ დღეს ქუთაისში ვამოგზაუროთ ერთი პატარა ქართველი საზღვარგარეთ მცხოვრები, რომლის მშობლებმა გადაწყვიტეს ჩამოსულიყვნენ საქართველოში და ქუთაისში დაედოთ ბინა.
Da, vigasnos, imaze uketesat Kutais tuara da misi danadoebi, romlebmac tsian interesi sabotare toli bavshvisa. Amitomat chven gadavtsqitet, gagvesnom istvis Kutaisis informatsia lirikuli chanartebit. Ახლა ჩვენი მოსწავლეები შეძლების დაგვარად გააკეთებენ ამას, რა თქმა უნდა, რადგან ყველა ქუთათურია გულით და ჩვენ ასე შეგვიძლია აქ ავდგავართ და სხვაგვარად არ წავდით. დავწყოთ. როდესაც მთებში ეშვება ბინდი, როცა მზია და როცა ნისლია, ჩემი რიონი და თეთრი ხიდი, ჩემი ჭაღარა ქუთაისია, სულ სიყვარულის ცეცხლი თამართებს. Ყველა სიმღერა მხოლოდ მისია, ჩემი ხატი და ჩემი სახატე, ჩემი სამშობლო ქუთაისია. მიმოქარგული მზი და მაისი თაქ, ყველაფერი ვარდისფერია. ძველი მერულისი დარბაზით სულ, გულგაშლი იმას პინძელია. აკონებთან ის მისი ავნანული, მაყარში თოფებს ისე ვისხლიან. ჩემი დედული, ჩემი მამული, ჩემი სიცოცხლე ქუთაისია. სიდით მესამე ქალაქია ქვეყანაში. საქართველოს სამეფოს ისტორიული დედაქალაქი. მდებარეობს დინარე რიონზე და მოსახლეობა შეიცავს 157,625 ადამიანს. ქუთაისის დოკუმენტური ისტორია იწყება ძველ წელთაღრიცხვამდე მესამე საუკუნიდან. ანტიკური ავტორები მას თვლიან ძველი კოლხეთის სამეფოს დედაქალაქად. ქუთაისის ძველი სახელებია: აია, ქუთაია, ქუთათისი. Сихмарулис ледоретом званешка кела. Дагелцо сцада, будзе базати дагела. Де, риорма, неба неба, и дудуном звиртеба. Да ми карга мосвенеба, талхедма да кристеба. Ах, ковели гатенеба, су сихмарулис мпирдеба. Кутаис мдебареос, да сам лет сакартфелос, централу натилши, риони смориве натилши. Им адгила садац, динаре, тепидам, болхайки, даблобзе, гамодис, ქუთაისის ზღვის დონიდან 125-60 მეტრზეა. ქუთაის ჩრდილო-აღმოსავლეთით ესაზღვრება დაბალმთიანი ოკრიბა. ჩრდილოეთის სამყურალის ქედის სამხრეთით და დასავლეთით კი კოლხეთის დაბლობი. ჰავა ზომიერად ნოტიო სუბტროპიკულია. იცის ზომიერად თბილი ზამთარი და შედარებით მშრალი და ცხელი ზაფხული. ხშირია აღმოსავლეთის ფიონური ქარი. Ყველას თავისი კერასოთარი და გულო მახლავმოდის თუ ხარ სულო რეწმისგან გამონათხარი ცე შობოს დედა სუმღერებაში და კოსტებისი უბე დაკავთა ხვარი და დღეს დაუდებ ხაში და შეეგებე ქალათი გარდა ეს ლექსი ფიქში და სათოთარი სივსადგე ძელოდ იქას და ყოფთა მას გაუმანოს ბებეს ქუთაის საიმერათოს ლავას დედოთ ადამიანი ჯერ კიდევ პალეოლითის ხანაში ცხოვრობდა ქუთაისზე დაწინაურდა ძველი წელთაღრიცხვაში მეორე ათასწლეულში ძველი წელთაღრიცხვაში მე-15 საუკუნებიდან. აქ კოლხური კულტურის არსებობა სტუმდებოდა. მესამე საუკუნეში ეგრისის სამეფოს დედაქალაქების ხანაში ჩამოყალიბდა ქალაქის დაღმაგობა. არქიელის გორაზე ციტადელი აშენდა. 551 წელს სპარსმა სანდალმა მერმეროემ დაიკავა. მერვე საუკუნეში მუნონ ხრუმ დაარბია და აწამეს არგვეთის ტაურები დავითი და კონსტანტინე. 978 წელს ბაგრატ მესამე საქართველოს დედაქალაქი ქუთაისში გადაიტანა. 1022 წლამდე საქართველოს სატახტო ქალაქის ტიტულს ინარჩუნებდა. 1003 წელს ეკუთხა ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი. 1096 წელს ქალაქი თურქეს სელჯუკებმა გადაწვეს. 1099 წელს ქუთაისში მეფე ეკუთხა დავით აღმაშენებელი. 1106-1125 წლებში მან ააგო გელათის ტაძარი, რომელიც სიბრძის კერად იქცა. 1122 წელს დავით აღმაშენებელმა პირველობა თბილისს მიანიჭა. ტრების შემოსევის დროს ქუთაისის სამეფო კარის თავშესაფარი იყო. არაერთხელ დაიკავეს ოსმალებმა ქალაქი. 1691 წელს ბაგრატის დაანგრიეს. მე-18 საუკუნეში აქ გაიხსნა ქართული გიმნაზია. პროფესიული თეატრი დაარსდა საზოგადოებრივი ორგანიზაციები. 1921 წელს მარტში ქუთაისი დაიკავეს რუსეთის საოკუპაციო ძალებმა. 22,000 ქუთაისელი მონაწილეობდა მეორე მსოფლიო ომში. ქუთაისი განათლებისა და კულტურის კერაა. დაწერჩათ ყველა ჩემს ქუთაისში. დაახსოვდეს რაც მენატრება. უნდა გაფრინე ჩემს ქუთაისში. ჩემი აპრილის ნახო კისკისი. ჩემი რიონის ახალდაშობა. ატმის ხეების მწველი კისკისი, ტყემის ხეების გაფაშფაშება. ბოლოცი ზამთრის აშიშროების. სასრამათა შერფერი ეცლება. ქაფმოდებული ვაშლის შტოების, კომში შტოების დანაკვეთს. ის რომელი შუა ქალაქში, შუა ქუჩებში წრელი პეპლები, ჩემი ბავშვობის
ძველი დარაჯი, ჩემი ბაგრატი, ციხის კედლები. Ახლა ზნადელი თითქოს ქვაკილში, ჩვენი ასლობა შუქი ერიოს. ნახო სიძველი ახალ ნაპირში, ისე ვეთრო უკი მერიოს. Თიდან მუსმინო... Tidam și nu gera sutona, tidco scola sin simi canebas, da canabula deni sut mnat, i se șeptem și mo canebas. Vnaho, nu și logo, da treba, tevi zecam de șema pile de da can nerozi ad chiar teva ce în basuri să ne natură. Da, bun, să zic, am gazdat, ce mi lexe, bi mogasminino, da, ca maxoro. Ne taram, ne hans, bi maxoro, ba merit, sau uite, da, ce va stori, fel, na țări, nu ce maxoro. Bagradis Azari. Bagradis Azari, mi-a zis, au unul și merit, se da, ca zeci, ne zis, bagrad, ne s-a zis, ca nu pare logic, ce de vodă, da, sunda, ata zima s-a mețat. Am perioadă și preparați, mi-a zis, mi-a zis, da, da, mi-a rugat. Ata zis, bagrad, ne-a zis, ne-a zis, Ანრიმ შენობოსი დათარობდა ხუთი წლის შემდეგ ბაგრატ მესამ დაიწყო ბრძოლა საქართველოს გაერთიანებისათვის. Და ეს ბრძოლა გააგრძელა დიდმა დავითმა აღმაშენებელმა, რომელიც ამავე ეკლესიაში იყო კონსტანტინე მეფე. ბაგრატის ტაძარი ისევე როგორც სხვა ეკლესიები საქართველოში კულტურული ცენტრი იყო და სასულიერო საგანმანათლებლო ფუნქციებს ასრულებდა. გარდა ამისა ტაძარი ქართველების სამშესაფარი იყო, როცა წერი თავს ესხმოდა აქ ამკოთხდნენ მეფეებს და ნათლავდნენ ბავშვებს. Როცა იყო მშვიდობა, აქ იწერდნენ ჯვართა ადარებდნენ დღესასწაულებს. ამ კედლებში ხდებოდა ყველა მნიშვნელოვანი მოვლენა. ხუთი საუკუნის განმავლობაში შეუსრულად იდგა და ემსახურებოდა ხალხს. მხოლოდ მეჩვიდმეტე საუკუნეში, როდესაც ქუთაისი ოსმალებმა დაიპყრეს, თურქებმა ტაძარში ისეთი აფეთქება მოაწყვეს, რომ სახურავი ჩამოიგრა და კედლები დაზიანდა. 1994 წელს ბაგრატის ტაძარი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შეიტანეს. თუმცა აფრენის შემდეგ ვიცენ დასკუნძს მოიხდის გრძალვით ავაზით. Იგი მეორე შტილობის ემსხვები არია და მე არ ვიცი მისი ზეცა თუ რა ფერია. Ან ეს ჟიონი რას მუზღუნეს უსმობრაზით. Ან ეს ცირა ფერსად ეს ეს ყვავილ სინას. Ვინ არის? Ეს ეს კურსი კი ათუ ის ფერია. გასკუთაესი მარტოდ მარტოდ გასთაიბურად. Სტილის უნგერის ყოველთვი თავისებურად. Ის დამნაშავე თუ არ არის არც მართალია. Ის კოპწიავით პოეტი შემოქობელი. Ситурбе е опута из деда мшобели. Шехна дамазе грубо-грубо масули да. Наконец, преисториули ханис, асоци миллионы цлис цинадели, динозавреби снаколеби да, дамтавребули каштули гуимеები. Титеол стумас, арачоулебруи санахлоба спирдеба. Миси сидиазе мудива дид ахтацебас изцвес. Нахвалебში და თავისი მნიშვნელობით მსოფლიოში მოწინავე პოზიციებით უკავია. აქ შეგიძლიათ ნახოთ გვიმე დინოზავრების საკონსერვაციო ნაგებობა, მუზეუმი, საგამოფენო დარბაზები, შუშის პანორამული გადასახედი, საიდანაც იმერეთის რეგიონი, ულამაზესი ხედი იშლება, სათაფლია დამთვალიერებლებისთვის მაქსიმალურად კეთილმოწყობილი ადგილია. მიწა ქართულების წყალა, წინავათა სფერება, ზეცა ორდის თანაკრავი მაღლი დანგეფერება, ჩაქვევია სათაფლია დაცვარული გედივი, მკერდზე მწერალ დაფრენია ხვამით თეთრი მერდინი, თემს მოჟონავს უწმინდესი პოეზიის მირონი, საკოცნეად გეპარება სუნთქვა გალაქტიონის. ახლა გიამბობთ პატარა ინფორმაციას გელათის მონასტერზე. შუა საუკუნეების ქართული ხურით მოძღვრული ძეგლი საქართველოს უმნიშვნელოვანესი ცენტრი და არსებულია 1006 წელს დავით აღმაშენებლის თაოსნობით. იგი წარმოადგენს ქართველ მეფეთა საძვალეს. გელათის მონასტერი საუკუნეების განმავლობაში საგანათლებლო ცენტრი იყო, სადაც დაცულია მე-17-მე-17 საუკუნეების დიდი რაოდენობით ფრესკები. გელათის კომპლექსი შეტანილია იუნესკოს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების სიაში.